მოგესალმებით კიდევ ერთხელ მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ ორგანიზებისთვის. მე მინდა ვთქვა რომ ესე იგი ხაშურში ჩვენ ძალიან ღირსეული კანდიდატი ყავს რომელიც რა თქმა უნდა გამოიმარჯვებს მეორე ტურში აქ პირველი ტური რა თქმა უნდა ჩვენ მოვიგეთ მაგრამ საჭირო გახდა მეორე ტური ჩატარება გარკვეული ობიექტური მიზნების გამო ხმები გაიყო და ამის გამო აქ მეორე ტური გამოიმართება მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენი ღირსეული კანდიდატი გამოიმარჯვებს ძლიერად დიდი სხვაობით მისი კონკურენტი რა თქმა უნდა არის მოძალადე სააკაშვილის პარტიის წარმომადგენელი რომელსაც არავითარი პერსპექტივა არ აქვს ნული პერსპექტივა ამ ადამიანს და ყველა მუნიციპალიტეტში ნაცმოძრაობას აქვს ნული შანსი იმისა რომ მათ რაიმე სირთულეები შექმნა ადგილზე იმიტომ რომ მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა და მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენს გონიერ და ბრძენ ხალხს სწორად აფასებს ვითარებას და მათ იციან რომ ერთადერთი პოლიტიკური ძალა ვისაც ძალუც ქვეყანა გაიყვანოს სამშვიდობოზე ეს არის სწორედ ქართული ოცნება ეს არის ჰუმანური დემოკრატიული ძალა რომელიც მართავს ჩვენს ქვეყანას უკვე და კიდევ ერთხელ მადლობა ჩვენს ხალხს აქვე მინდა კიდევ ერთხელ ვინაიდან შეგითხვა დამისვით 27 ოქტომბერს ჩვენ გადავწყვიტეთ რომ შევიკრიბოთ ერთად ეს რა თქმა უნდა იქნება გამაერთიანებელი აქცია მშვიდობიანი ბუნებრივია აქცია იმისათვის რომ კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ ყველას თუ ვის მხარეს დგას ხალხი ვაჩვენოთ კიდევ ერთხელ რომ ჩვენს ხალხს სურს მშვიდობიანი განვითარება მშვიდობა სურს ხალხს სტაბილურობა სურს განვითარება პროგრესი კეთილდღეობა აი ეს უნდა იყოს ჩვენი მთავარი ამოცანა და არა დესტაბილიზაცია რომელიც და ქაოსი მუდმივი ბოიკოტი და ძალადობის და უსამართლობის დაბრუნება რომელზეც ეს რევანშისტული ბნელი ძალები სააკაშვილის პარტია ფიქრობს 24 საათის განმავლობაში ჩვენ მათ ერთხელ უკვე დაანგრიეს ჩვენი ქვეყანა დაკარგეს ტერიტორიები აწამეს ხალხი 300,000 ადამიანი გაასამართლეს ამის მეორედ გაკეთების უფლებას არ მიუცემთ და ჩვენი ხალხი არ მისცემს. ბიძინა ივანიშვილი რატომ არის ბამში შეხვდება? რატომ ერთი დავეხ დავე. ბიძინა ივანიშვილი რატომ არის იქნება ბიძინა ივანიშვილი არ შეხვდება და რატომ გითხრათ 27-ში გასამართ აქციას რატომ არის იქნება ბიძინა ივანიშვილი? ბატონი ბიძინა ივანიშვილი მოგესწენებათ რომ წასული არის პოლიტიკიდან უკვე თვეებია არ მონაწილეობს არანაირი სახით, არანაირი ფორმით ქართული პოლიტიკის ცხოვრებაში. შესაბამისად, პასუხერე ძალიან მარტივი. და ნუცდილობთ რაღაც სკანდალის შექმნას. როდის მაშინ? პოლიტიკაში როდესაც გახარიას საფრთხეები დაგმო და გაემიჩნა. რა შუაში ეს თქვენ აქციაზე მეკითხები და რა შუაში გახარია? როგორც მხარდამჭერი არის? მე გიპასუხეთ. ბატონოირა, ძმებო, დაელოდეთ ქალბატონიო, დაუთმეთ ადგილი. თუ შეიძლება რომ გითხრათ, რა სთავაზობს ქართული ოცნება ამომრჩეველს ერთიანი ნაციონალური მოძრაობისგან განსხვავებით? ესე იგი ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა შევახსენოთ მოსახლეობას. ნაციონალურ მოძრაობას არავითარი დღესასრიგი არ აქვს. აი არავითარი. ძალას რომელიც მეთანხმებიან. როგორ არ მეთანხმები კაცო? ესე იგი ძალას რომელიც გამოირჩეოდა მხოლოდ და მხოლოდ სრულ დაპირებებით და 1000 სისასტიკით დანაშაულებით და კრიმინალით. სრულ დაპირებასაც კი ვეღარ ვედავენ, იმიტომ რომ იციან რომ მათ სიტყვას არავითარი ფასი აღარ აქვს. და შესაბამისად მათი მთავარი ამოცანა არის რაიმენაირად რაღაც გარკვეული ქაოსის და დესტაბილიზაციის შემოტანა. ეხლა წარმოიდგინეთ როგორ აბსურდულ მდგომარეობაში არიან. წააგეს არჩევნები, მათი მთავარი ლიდერი არის ციხეში და დიდხანს იქნება ციხეში სააკაშვილი.